ხარტია მოგესალმებით და გვინდა დავიწყოთ საუბარი თქვენთან საქართველოსი კრემასის საჭიროების შესახებ. კვლევები ძალიან იშვიათია, საინტერესოა რამ გადაგაწყვეტინა მსგავსი კვლევის ჩატარება. მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. პირველ რიგში კვლევის მოტივი იყო პირადი, ესე ვთქვათ. ხშირად ვფიქრობდი იმაზე, თუ რამდენად მისაღები იყო ჩემთვის დაკრძალვის ტრადიციული ფორმა, რომელიც ჩემ კულტურას ახასიათებს, ესე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, ხშირად ვცდილობდი მომეძიებინა, ესე ვთქვათ, ლიტერატურა ამ საკითხებთან დაკავშირებით, მომეძიებინა ინფორმაცია, თუ იყო საქართველოში კრემაციის შესაძლებლობა და მოვაჩინე, რომ საქართველოში ამის შესაძლებლობა არ არის. ერთ-ერთი საგნის გავლისას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მქონდა შესაძლებლობა, რომ რეკომენდაციის სახით გარკვეული ცვლილება შემეთავაზებინა პასუხისმგებელი ორგანოებისთვის, ესე ვთქვათ, ნუ იმიტაცია იყო რა თქმა უნდა, და გადავწყვიტე, რომ მეკვლია ეს თემა და ცვლილება შემეთავაზებინა კონკრეტულად თბილისის მერიისთვის, რომ აშენებულიყო თბილისში კრემატორიუმი და ჰქონოდათ მსურველებს, რა თქმა უნდა, იმის შესაძლებლობა, რომ ისარგებლოთ აი ამ სერვისით. გასაგებია, ხათია, როგორც კვლევის ანგარიში ვკითხულობ, თბილისში უკვე არსებობს კრემატორიუმის შენობა, თუმცა თავისი ფუნქციით არასდროს გამოყენებულა. რა ჩვენად კვლევამ საინტერესო და რა არის ამის მიზეზი, რომ არასდროს არ უმუშავია იმ ფუნქციით, რა ფუნქციაც აკისრია კრემატორიუმს? დიახ, თბილისში ნამდვილად არის მუხათგვერდის ტერიტორიაზე ეს კრემატორიუმი. 1970 წელს საბჭოთა დროს აშენდა. მეტიც ქალაქ დაგეგმარებაზე 1970 წლის რუკაზე, თბილისის ქალაქ დაგეგმარების არის კიდევ რამდენიმე ლოკაცია, სადაც მსგავსი რეკრეაციული ზონა უნდა გაშენებულიყო. თუმცა, როგორც ბატონ მაიმზარმა აღნიშნა წეღან და როგორც სასაფლაოს დიდი ხნის თანამშრომლები აღნიშნავენ, არც ერთხელ მომხდარა ექსპლუატაციაში არ შესულა, მოკლედ, აი ეს კრემატორიუმის შენობა. გასაგებია, რომ ვთქვათ, მოსახლეობის დიდი ნაწილი კრემაციის წინააღმდეგია, თუმცა არსებობს საკითხის მეორე მხარე, თანამედროვე ქალაქის კონცეფცია და საერთოდ თანამედროვე ურბანისტიკა რამდენად თავსდება სასაფლაოები ქალაქის თუნდაც მცირე ნაწილის ათვისება თანამედროვე ურბანული დაგეგმარების ფორმატში. მე მიუბრუნდები იმ თემას, თუ რაშია პრობლემა, რის გამო არ ფუნქციონირებს თბილისში ან საქართველოში ეს კრემატორიუმი, ხო? მოკლედ, რამდენიმე მოქალაქესთან შემთხვევითი შერჩევით ვესაუბრე, რამდენიმე მოქალაქეს, როგორც ღრმად ქრისტიანული მრწამსისას, ისე შედარებით არარელიგიურებს. მათგან მივიღე ესეთი შედეგი, ესე ვთქვათ, რომ შევაჯამო აი ამ კულტურის, ანუ კრემაციის პრაქტიკის მიუღებლობის ორი ასპექტი, ორი მოტივი იკვეთება. ერთი მოტივი არის ქრისტიანული, მეორე მოტივი არის კულტურული. ხშირ შემთხვევაში, უმეტესობა, დაახლოებით 90% ჩემი რესპონდენტებისა არის აი ამ კულტურული და რელიგიური მოტივების აღრევა ერთმანეთში, ანუ არ ხდება გამიჩნა, ესე ვთქვათ. უმეტეს მათგანში კი ესეთი პასუხია, რომ აი არგუმენტი, ესე ვთქვათ, რომ მიწა ვარ და მიწად უნდა ვიქცე, ეს არის ქრისტიანული ეს ბიბლიიდან ამონარიდი, ესე ვთქვათ, რომელსაც ძალიან ბევრი სასულიერო პირი დღემდე ესე იყენებს და ამბობს. აი ამის დასასუსტებლად მე გარდა ჩვეულებრივი მოქალაქეებისა ვესაუბრე დამიდასტურეს ის ფაქტი, რომ კრემაციას აკრძალავს რელიგია და მოკლედ, რომ გითხრათ, დაგვრჩა მხოლოდ კულტურული ასპექტი ამ მიუღებლობის, რადგან რელიგიური გამოირჩა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი რელიგია, ქრისტიანული რელიგია კრემაციას პირდაპირ, ესე რომ ვთქვათ, აკრძალავს. აკრძალავს, მაგრამ ისეთ საუბრებში ეკლესიაში და სასულიერო პირები ამ ყველაფერს მიუღებლად მიიჩნევენ. გეტყოდით, რომ ეს არის ალბათ ყველა სასულიერო პირი, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ინდივიდია და ადამიანი, რომელსაც საკუთარი აზრი აქვს, ეს ალბათ არის საკუთარი აზრის ეს. ესევე როგორც საზოგადოებას აქვს, თქვათ, განსხვავებული მოსაზრებები, ესევე სასულიერო პირებს. ეს ამას ამბობ. შენ თუმცა ჩვენ კითხვას რო დაუბრუნდეთ, ისევ დავასრულოთ კრემაციის კუთხით საუბარი. აი, სასაფლაოების რაოდენობა არის საინტერესო მოცემული, 20-მდე რო არის თბილისში, თქვათ, ეს და ის რომ დახურულია, ზოგი უკვე და ის რომ 600-700 მეტრი, თქვათ, ჭირდება ყოველ, რა ვიცი, თვიურად თბილისში სასაფლაოს.
ხო, გეტყვით ახლავე. ეს არის ან თბილისში არის სახელმწიფო ესეთი შპს ჰერმესი, რომლის საკუთრებაშიც 32 სასაფლაო რეგისტრირდება. გარდა ამისა, არსებობს კერძო სასაფლაოების სტატისტიკა, რომელიც საქართველოში ესე კონკრეტულად გაწერილი არ არის, თუმცა 20-მდეა დაახლოებით თბილისში შეიძლება გითხრათ. საერთოდ 600 თუ სწორად მახსოვს 684 ჰექტარია, 1.87%-ია მთელი მთლიანი თბილისის ტერიტორია. ტერიტორიას იკავებს, დახურული ამ ეტაპზე კუკის, ვაკესაბურთალოს და ძალიან ბევრი სასაფლაო, სადაც ადგილი ფიზიკურად აღარ არის. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი არგუმენტი ჩემთვის მერიისთვის, აი ამ ცვლილების შეთავაზებისას, რომ ტერიტორიული ინფრასტრუქტურული პრობლემა მოგვეგვარებინა, ესე ვთქვათ, აი ამ სერვისის შეთავაზებით მოქალაქეებისთვის და სხვათა შორის არც ისე ცოტა არის საქართველოში მსურველი კრემაციის. გასაგებია, გარდა ამისა, ანგარიში ვკითხულობთ ეგრეთ წოდებული ბიოსურნების შესახებ. უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ, რას წარმოადგენს ბიოსურნას, მე პირადად გადავხედე, სანამ გადაცემა დაიწყებოდა, გადაცემას ვაგეგმარებდი და საკმაოდ კარგი იდეა მე ძალიან მომეწონა. რა გამოხმაურება მოყვა, რომ აუხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული ბიოსურნები. მის აყვარელი ნაწილია, სიმართლეთ, აი ამ კვლევაში. ნიაზებიან ხევერთვანიც, საშკარე. ესე ვთქვათ, ანუ გამოსავალი, ესე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის ეკოლოგიური პრობლემის მოგვარების, გამწვანების, ახალისების, რა ვიცი, ნებისმიერ რამ დაარქვით. ეს არის ეკოლოგიურად ურნა, ჩვენ ვიცით, რომ არის ჭურჭელი, რომელშიც თავსდება მიცვალებულის ფერფლი კრემაციის შემდეგ. და ესე ვთქვათ, ამით არის რღვევა ის დოგმა, ზუსტად მიწახარდა მიწადიქეთ, ზუსტად მიწაში ხდება აი ამ ურნის ჩაფლა. ურნაში მიცვალებულის ფერფლთან ერთად მოთავსებულია სასურველი ხის თესლი, ანუ გარდაცვალებამდე შეუძლია შეარჩიოს ნებისმიერი ხე, ესე ვთქვათ, რომლადაც ქცევა უნდა. და მიწაში ჩაფრის შემდეგ მისგან, ესე ვთქვათ, ფერფლიდან და მიწიდან ამოდის ხე. ეს ანუ არის სიცოცხლის შემდეგ, ეს საკმაოდ კარგი დემონსტრირება არის სიკვდილის შემდეგ სიცოცხლის, ესე ვთქვათ. და კარგი გამოსავალია, შეგვიძლია ესე ვთქვათ, ვაქციოთ სასაფლაო. ეს ანუ რამოდენიმე ფაქტორს გაუმჯობესებს, იქნება ბევრი ხე, ანუ ეკოლოგიურად სუფთა გარემო, იქნება უფრო ნაკლები ტერიტორია სასაფლაოსთვის დათმობილი და პლუს ამას ძალიან დიდი ხანი ნებისმიერ ადამიანს ახლობა შეუძლია ხეს მოუვალოს. მინდა კითხო, აი ბოლოს რა როგორ ფიქრობ, აქვს თუ არა ამ პრაქტიკას მაინც პერსპექტივა საქართველოში, რომ დაინერგოს და როგორია თქვა სხვაობა ბიოსურნასა და ტრადიციული დაგძალვის წესს შორის თანხის კუთხით გულის? მხოლოდ თანხის კუთხით ვერ შემოვიფარგლები ალბათ. თანხის მხრივ გეტყვით, რომ ურნა ესეთი მსოფლიო მასშტაბით იყიდება, შეგიძლიათ ჩვეულებრივ საიტიდან გამოიწეროთ. $155 ღირს ერთი ურნა, ხის თესლის, ანუ ჯიშს მნიშვნელობა არ აქვს, რომელს აირჩევთ. $155 ღირს. საქართველოში დაკრძალვა თბილისში ყოველ შემთხვევაში მინიმუმ დაკრძალვის ხარჯი იწყება $1000-დან, მინიმალურია ეს, ოღონ ძალიან ხელმომჭირნედ თუ დავიხარჯებით ესე უხეშად, რა ვთქვათ. სხვა განსხვავებას რაც შეეხება, ნუ აი ამ განსხვავების საილუსტრაციოდ მაყურებელს შეუძლია წარმოიდგინოს გვერდიგვერდ ქვევით, ანუ სასაფლაო, ესე ვთქვათ, პირქუში ისეთი საშიში ადგილი ბავშვებისთვის და ნებისმიერი ადამიანისთვის ღამით გავლა, რომ გერიდება, ესე ვთქვათ, იმის გამო, რომ რაღაცეები გაქვს საკითხული ბავშვობაში ან ისე, და წარმოვიდგინოთ მწვანე შრიალა ტყე, ესე ვთქვათ. გასაგებია, საინტერესოა ხატია თუ აპირებთ კვლევის გაგრძელებას სხვა რეგიონებში. გასაგებია, თბილისი დედაქალაქი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ლოკაცია და მოცემულობა, მაგრამ რეგიონებში თუ აპირებთ მსგავსი კვლევის ჩატარებას? სიმართლე გითხრათ, რეგიონებში მსგავსი კვლევის ჩატარებას არ ვაპირებ, გამომდინარე იქიდან, რომ ფიქრობ ჯერჯერ ვიც თბილისში უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, გამომდინარე იქიდან, რომ რესურსიც არის თბილისში და გამომდინარე იქიდან, რომ კრემატორიუმის შენობაც არსებობს და არც ისე ბევრი ხარჯის და ძალისხმევის გაწევა იქნება საჭირო მის ასამოქმედებლად. ჯერჯერობით რეგიონებზე
არ გეკვავ ესე უკითხეთ. ძალიან დიდი მადლობა ხატია ჩართვისთვის, საინტერესო საუბრისთვის, კვლევისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ თქვა ესეთი კვლევა არ ჩატარებულა, ჯერ მე არ პირად არ მახსოვს და ყოჩახ შენ ამ კვლევის მოწოდებისთვის. ბატონში აქტუალურ პრობლემას აუცილებლად თუ გექნებათ საშუალება დრო, აუცილებლად დაინტერესდით ჩვენი ხატია თორდუა გვერდებოდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი.